Scende senza cuore le modelle. Salia lì. No, mica mi taglia i ragazzi. E lo cucciolo per qualche parte c'è. Utkari. Ma la vera se sta nave se qua. Ma lei cazzo da... Quadro sgavisto. C'è un tiro in gide mangi in squirz. Ovetica, che fa duac? Torre medizzotti, intero una gabicce, quai progetti ci sono base. Ci siamo vedi che accedis modus quireuse, parisci, rom c'è mi Instagram pages twist, sacralat style.com, da vostro show web, spirueli ci prosserat me naho, mi vivo sia moneva. Ci vedo questo obsat gauziaro, i sentet alebiron le sets. Схваები გულის ხო ჟურნალისტები კრიტიკოსები ყურადღებას არ ამახვილებენ. მე ვარ ბექა გიშიანი, 31 წლის, ცხოვრობ ჯერ კიდევ თბილისში, მუშაობ, მიყვარს და ზოგადად ცხოვრობ მოდით. მოდი სამყაროში. ეხა მივიდივართ ლუი ვიტონის ჩვენებაზე. ეს ჩვენება ტარდება ლუვში. მოსაწვევი გამომიგზავნეს digital creator, როგორც თვითონ მიწოდებენ, ინფლუენსერსა და პრესას შორის. ეს არ რაღაც ახალი პოზიციასავით არის, იმიტომ რომ თვითონაც მეუბნებიან, რომ ცოტათი იბნევიან ხოლმე რომ კატეგორიას მიმანჭობ. საათი წინ მაქვს რაღაცა და დროზე მოვედით. ეხა 40 წუთი ლოდინი მოგვიწევს, მაგრამ ადრე მოვდივარ, იმიტომ რომ სამ ხალხის შეიძლება მინდა რომ ნახო რა ხდება სეტაპში, რა სიტუაცია და ასე შემდეგ რა. ბავშვობიდან ძალიან მიყვარდა და ვაგროვებდი ჟურნალებს და გაზეთებს. ზოგადად მაინტერესებდა თვითონ სტრუქტურა და ვიზუალი როგორ იყო აწყობილი, მაგალითად სვეტები როგორ იყო დაყოფილი, რა შრიფტები ჰქონდათ გამოყენებული და ვაგროვებდი ყველაფერს, რაც კი ფერადი იყო, ფოტოები იყო და ტექსტი ერთად. Ну, маши ризи сошвалебац იყო საქართველოსში და ქუთაისში, რაც შემეძლო რომ მეყიდა. Иго Оскари, ეგეც ჟურნალი უეჭველი გემახსოვრება შენს. Варсклавები, ცოტა ხანში სახლში შემოიყვანეს ჩემთან ინტერნეტი. Эхა ვართ ფხთონში, მარჯვენა სანაპიროზე. Париში ეს არის პირველი დეპარტმენტ სტორი, რომელიც ლაფაეტზე უფრო ძველია, თუმცა ამის მიუხედავად ხალხმა ესე იცის, მაგრამ სუ იხსენებენ მაღაზიას როგორ იცი, რომ აი ლაფაეტის გვერდით რო ისავაჭრო ცენტრია. სახელი ფხთონ ნიშნავს გაზაფხულს და ეხა დღეს ვიყავი აქ შეხვედრაზე, იმიტომ რომ სექტემბერში აქვს ფეშენ ფესტივალი. შეიძლება რაღაც ჩემი თოკი კორნერი გავაკეთოთ რა. შეიძლება ეს ჩვენთან რა ღირს? აა შეხედა ფას, არ შეხედა. თუ მან დარჩანს ეხა 4500 45000. ანუ ვოგი ესე გამეგო, რა ჟურნალისტი იყო ზოგადად, მაგრამ არასდროს არ მქონია საშუალება, რომ მეყიდა ან მქონოდა, რომ გადამეფუცლა და დავიწყე ძებნა და ამ ძებნის დროს Google Image-ში ისეთი ლამაზი ყდები შევამჩნია, რომ მივხვდი, რომ ყველა მინდა და რაც იქია. რაღაცნაირად რამოდენიმე თვეში, უკვე 18 წლის გავხდი, პირველი ჩემი საბანკო ბარათი გავაკეთე, სამი ნომერი ავარჩიე, ფრანგული ვოგის სამივე, ორზე Kate Moss-ი იყო ყდაზე და ერთზე Kate Moss-ი და Naomi. ზოგადად ვიყიდე ჟურნალი. აი დღემდე მართლა ბურთ მართლა კი ბურთს გვაქვს, იმიტომ რომ ძალიან powerful არის ზალა, ფოტოს ზალა და ტექსტი როგორ სწორად არის შერჩეული, სათაური როგორ არის შერჩეული და ამ ფოტოს როგორ უხდება ყველაფერი, როგორც ფერებით, ასევე ვიზუალით, ასევე შინაარსით. აი ეგ მომწონდა და მომწონს დღემდე. აი მომწონს. რატო ღირს? ეგ ჩანთა თუ ზოგადად ძვირი რატო ღირს? Ну, Hermes-ი კიდე სხვა რაღაცა და თალკე მოვლენაა და სპეციალურად შექმნილი ლიმიტია, იმიტომ რომ looks friendly როცა ხარ არ მეღო ყოველთვის ხელმისაწვდომი და ფიზიკურად სპეციალურად შექმნეს დეფიციტი. ზოგადად რატო ღირს რაღაცეები ძვირი? ის ეტაპები, რასაც ეს ტანსაცმელი, looks ტანსაცმელი, იქნება ეს ლოროპიანა, Hermes-ი, Chanel-ი, Dior-ი და ასე შემდეგ გადის. ამ ტანსაცმლის თვითღირებულება მართლა ძალიან ძვირია, განსაკუთრებით ჩვენ გვეჩვენება ძვირი საქართველოსში. ამ ნივთებში გადახდილი ფასი ითვლება ინვესტიცია. 2001 წელს Chanel-ის კლასიკური ჩანთა 2.55 ღირდა 1900 ევრო.
ახლა ღირს 11000 ევრო, იგივე ჩანთა. ნახატებს ყიდულობს თვალი და ძალიან ბევრშიც გაუგებარია ვიღაცის ეს ჩანთა. არტ ობიექტია ფაქტურად რაღაც მომენტებში აბსურდულია, კი, ზოგადად მოდა არის აბსურდული. შენ წარმოიდგინე ჰერმეს აქვს თავისი ნიანგის ფერმა ერქმევა, ალბათ ხო? ავსტრალიაში, რომელიც ჰერმესმა მოაშენა ნიანგები იმისათვის, რომ მე გატყავდნენ და ეს ჩანთები გამოვიდეს. ყველაფერს კომპენსაცია ამის ფასშია ჩადებული. ინსტაგრამის აკაუნტი ეგეთი influencers in the wild ქვია რა. ფრეებს შვებიან პოსტებით და ვიდეოებით და ცოტა ეგონია ხოლმე. ოღონდ შეიძლება ცხოვრობდა აქ 40 წელზე მეტი, აი აქ ცხოვრობდა. ანავინტური მხოლოდ რიცი რჩება, რაღაც ეგეთ პოლისავს კეით მოსი მხოლოდ რიცი რჩება, დერეკ ბასბერგი მხოლოდ რიცი რჩება, ანუ ну ვისაც აქვს შესაძლებლობა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ 1500 ევროდან ზემოთ იწება ნომრები. თუმცა ჩვეულებრივი მოკვდავებისთვის აქვს კაფე, სადაც შეგიძლია შეხვიდე და 90 ევრო ერთ ჭიქა შამპანიურ დალიო. რო ჩამოვდივარ, მგონია რომ აი სახლში ვარ. 10 წელია დავდივარ წელიწადში 3ჯერ, ოღონდ ნუ საშუალოდ რა ვიყოთ 40-ი ვთქვათ, მოდი. ყველაფერი ის რის გამოც მე მოდა მიყვარს, ყველაფერი პარიზშია და ნუ ჩემი კარიერა მოდაში დაიწყო იმით, რომ დაიწყო მუშაობა ანუკისთან. შემდეგ მე და ჩემო მეგობარმა გავაკეთეთ Arial Boldi, კრეატიული სააგენტო, რომელთაც იყო სხვა ბრენდებს ვეხმარებით კონტენტის შექმნაში. ზუსტად ერთი წლის წინ, აი პანდემიის პერიოდში, მართლა შედარებით ნაკლები საქმე იყო და გადავწყვიტე, რომ გამეკეთებინა Instagram-ის გვერდი, ონლაინ ჟურნალი, სადაც მოვყვებოდი ამბებს ჩემზე და სხვებზე, ჩემს გვერდს და ჩემს ახალ ცხოვრებას ფაქტიურად შეგვიძლია დავთქვათ, რომ ქვია სახელი style.com. ბოლო 3-4 წლის განმავლობაში მოხდა პირველი ის, რომ პრაქტიკულად ყველა დიდი და პატარა ბრენდის ჩვენებაზე ვიყავი მიწვეული, რომ უკვე ჩემს გვერდზე მათი შოუს და კოლექციის შესახებ გამეზიარებინა ინფორმაცია ჩემებურად. შემდეგ უკვე მარტში ჩეხოსლოვაკიის ვოგის რედაქტორი დამიკავშირდა და მითხრა, რომ ისინი ამზადებენ სპეციალურ ნომერს უკრაინულ ვოგთან ერთად, რომელიც ეძღვნებოდა უკრაინაში მიმდინარე მოვლენებს და შემომთავაზეს, რომ პირველად ისტორიაში გაეკეთებინა ყდა, რომელზეც არ იქნებოდა ფოტო, იქნებოდა ტექსტი ჩემი style.com-ის ბექგრაუნდით და ჩემი სიტყვებით. უკვე ვიღაცება დამიწყეს თომა კეპის გარეშეც, მაგრამ კეპი უკვე გახდა ჩემი ფაქტურად სავიზიტო ბარათი და ვიღაცა მითხრა, რომ ეს არის ყველაზე powerful newty ამ მოდის კვირაულზე ბოლო ორ სეზონზე, იმიტომ რომ ამ კეპი ჩემილია შევიდე ყველგან მოსაწოვის გარეშე. ორი სიტყვის მითხარი სადვართი. ამის ჩვენებაზე, სადაც მაქვს ესე ვთქვათ partnership-ი და backstage access-ი გვაქვს, რომ პირველად შეგვიძლია შევხედოთ მოდელები, ვინ გამოდიან, რა აცვია და ასე შემდეგ. This is Hugo. He works for Vogue France. He wants to take me to Georgia restaurant here. We have an amazing street food Georgian restaurant. It's called Magda. You Magda. All should try it. Why here? Because this is my district. I live here. I live right down here. And I see every morning when I wake up my view from my windows. It's like a... დელავნიკის მაგნა მისაშვილო აროვა კარენელსონი ლიაკებედე ოდრი ტოტუნგასთან ნაომი კოსტუმრებში კრისტინ მაკნამი არის 90-იან წლების ერთ-ერთი ყველაზე აიკონი, რომელიც ძალიან ბევრი წელი მერ გაჩერებული იყო და რამ ბოლო რამოდენიმე წელი კამბექი აქვს. ძალიან მიყვარს აკნე სტუდიო, ისე როგორც ჩვენ. ორი წერტილი და ერთი ხაზი. სტანდარტული შვედი ადამიანის სახე ყოფილა თურმე როგორც აღმოჩნდა. როგორც თემი ბრენდის დიზაინერმა თქვა. გახსენებს პატიჟებენ ძირთად ინსაიდერებს ინდუსტრიის და ასევე ყველაზე მნიშვნელოვან კლიენტებს, რომლებიც ყველაზე მეც ხარჯავენ პირდაპირ თქვა ბრენდში. Instagram-ი სწორ ადამიანებზე დაფოლოება, უკვე პირადი კონტაქტები ამ ხალხთან.
და ძველი და ახალი სტატიების კითხვა ყველა გამომცემლობისგან, რომელიც მოდაზე წერს. და დადებ მე შენთან ინსტაგრამს. კი. ეხა მაქვს აკეთებული ჯამში 1208 პოსტი, 55000 უკვე 100 ფოლოვერი, აი დილით რო ვისაუბრეთ 55000 იყო. აღწერაში მიწერია ლურჯი კეპი, რომ ეს არის ნიუსები, პერსონალური ისტორიები და ნოსტალგია ინდუსტრიიდან, რომელსაც ქვია სახელი მოდა. შეგიძლია იპოვო ყველაზე პოპულარული პოსტი. აა ვიცი. კენდალ ჯენერმა დააშიარა მის შანელის შოუზე გამოსვლის პოსტი, ისე რომ არც ყავდა დათაგული და რა თქმა უნდა იმის გამო რომ ძალიან ბევრი ფოლოვერი იყოს, მაგ პოსტს აქვს 50786 ლაიკი. თემნა ინდუსტრიაში ინდრო შემოვიდა, როცა მოდაში ძალიან დიდი მოწყენილობა იყო. ის ყველა ჩვეულებრივი ნივთი, რომელიც საქართველოში და ყოფილ საბჭოთა კავშირის ქვეყნებში გქონდა ან გვეცვა, ევროპას ის კი არა რომ ახლიდან აჩვენა, პირველად აჩვენა. შანელის PR team-მა დამპატიჟა კოკო შანელის apartment-ის დასათვალებლად. ყველაფერი შანელს ეკუთვნის თავიდან ბოლომდე. აქ არის განთავსებული ოფისები, პრეს-შოურუმი, PR team-ი, ატელიე, ოფისი. აი, ყველაფერი აქ არის, როგორც ათ კუჭვირს, ასევე ready to wear არის ატელიე. აქ მოხვედრა არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრივილეგია და მხოლოდ ძალიან სადა ადამიანი აქ ნამყოფი და გიხარია. კი, ძალიან და მართლა ძალიან მაინტერესებს. ჩემი გვერდის საშუალებით შევძელი ის, რომ ფაქტიურად ეხლა იწყება ის ცხოვრება, რომელზეც მე ბოლო 10-12 წლის განმავლობაში ვოცნებობდი. მე მგონი კი, რა ვიცი, სრული განრიგი შევასრულეთ და წავედი. აა, კიდე ერთი დარჩა. დამელოდეთ.